ეხლა უნდა გაგაცნოთ ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდა, ჯერ ძალიან პატარა, რომელიც სხვა შორის ჩემი მოსწავლე იყო და ამით ძალიან ვამაყობ. აი კეროს აი ესეთ საოცარ კაბებს. ეხლა დაგათვალიერებინებთ და ყველაფერს მოყვება. მოკლედ, ეს კაბა იწყება ჯერ ჩანახატიდან, სკეჩიდან, მერე ვიღებ ამ სკეჩიდან თარგებს, თარგებიდან ვიღებ ნაჭრებს ვჭრი, შემდეგ ვკერავ და გამოდის პატარა ნამუშევარი. როგორ მოდის იდეა აი ამ ნამუშევრების? ყველა რთული კითხვა მე მგონი რაც გინდას მე დავუსვა. საიდან მოდის მე თვითონაც ვერ ხვდები. აი რო ჯდები რომ ხატა უკვე შენს თვალებში დახატული არის თუ ფურცელზე ჩნდება ნამუშევარი? ფურცელზე უფრო. აი რაღაც შენახას რო გააკეთე, მე უფრო მოგდის იდეები. ანუ იწყებ ესე ექსპორტად ხო ხატვას? რამდენი კაბა აქვს შეკერელი? მე მგონი 40-მდე რაღაც კაბა. Unboxing. რა ლამაზია. ვაუ. რა მაგარია. ეს საოცრებაა. ეს თეკით გავაკეთე. ამას ბარხატი უნდა გადავაკრე, იმიტომ რომ სულად ჩანს ძალიან. ძალიან მაგარია. ძალიან. მადლობა. და კიდე ეს ფრთები გავაკეთე, მაგრამ რომელ კაბას გავუკეთო არ ვიცი. დედა. მარიტა შემოგიხდება ლუკა ჯერ მეგონა რომ მოცეკვავე იქნებოდა, იმიტომ რომ პლასტიკა ქონდა ძალიან მაგარი. მერე დავინახე რომ ფანქრებისკენ მიდრეკილება ქონდა. ბაღიდან რომ მოდიოდა რაღაცებს ხატავდა. და ისეთი კარგი გოგოების აი პროფილებს აკეთებდა, გოგოებს რო დახატავდა პროფილებს, მერე ტანებს უკეთებდა, მერე აცმევდა კაბებს და მივხვდი რომ ბავშვი უყვარდა რაღაც ეს და ჩემი ბავშვობა და გამახსენდა. ყველანაირად ხელი შეუწყე. არ უშლიდი. მერე გამოჩნდა გემა მასწავლებელი, რომელიც მისი მუზა იყო. ამე ისე უხაროდა გემა მასწავლებელთან წასვლა, ისე უხაროდა, ისე ითვლიდა თითებზე მან წასვლის მომენტებს და მერე თქვენ რომ გადახვედით საბურთალოზე, ლუკას აღარ მოუნდა არავისთან წასვლა. გემა მასწავლებლის გარდა არავინ არ უნდა. დავანებეთ ხატვას თავით. ხარ ხატავს? ხატა, მაგრამ ძალიან. ხატვით ხატავს თვითონ. მუზა მოუვა დახატავს, მაგრამ გადადის უკვე კერვაზე. ძალიან მაგარი. აუ, სასწაულია. ვაუ. ლუკა ონლაინ არ ყიდე შენ კაბებს? არა, ჯერ არ ვყიდი მაინც. ვერ ვიმეტებ. მე მგონი რომ გაყიდო ან ბედნიერი იქნებიან გოგოები. ეხლა ვკერავ, აი TikTokeri როა Wonder Blonde. რომ მოგზაურობს იმისთვის ვკერავ. ორი ვარიანტი არა, თუ ვინა გრძელი იქნება, თუ არა და მოკლე. რა გეგმები გაქვს მომავალში სადაპირებს სწავლის გაგრძელებას? ნუ აშკარად მომიმართებით მიდიხარ. სწავლას ვაგრძელებ ბელგიაში. 18 წლის რო გავხდები და სკოლას რო დავამთავრებ იმ დროს. სამაგარი ბიჭი ხარ შენ წარმატებები.